გამარჯობა. ალტერნატივის ეთერში თქვენ უყურებთ სტუდია RS ტელედისკუსიას. მე ნინო გელაშვილი ვარ. დღეს საკმაოდ მძიმე თემაზე ვისაუბრებთ. 1 მარტიდან დღემდე ქართულ მედიაში არასულ წლოვნებში სუიციდის 5 შემთხვევა გაშუქდა. სუიციდის მომატების მიზეზებსა და პრევენციის გზებზე დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. წარმოგიდგენთ მათ: ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ქალბატონი ETHER-CHKAIA სოციალური მომსახურების სააგენტოს მეურვეობისა და მზრუნველობის სამართველოს უფროსი, მანანა ვარდიაშვილი ჟურნალისტი, ქალბატონი ნათია კოჭუხიძე ფსიქოლოგი და ფსიქიატრი ქეთევან აბდუშელიშვილი. ქალბატონი ნათია, მოზარდებში სუიციდი მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის, ის მთელ მსოფლიოშია გავრცელებული. თქვენ როგორ ახსნით ამ შემთხვევების გახშირებას? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ძალიან ესეთ ფაქიზი თემაა ზოგადად ეს თემა და არაფრთხილი გაშუქებაც და არაფრთხილი საუბარი ამაზეც შეიძლება უფრო გავრცელებისათვის უფრო დამაზიანებელი იყოს, მაგრამ არ ლაპარაკით ამაზე, არ შეიძლება. დიახ, ამ თემას უფრო მოგვიანებით შევეხებით და გავაშლით. ხო. და საერთოდ მოზარდებისთვის, მოზარდობის ასაკი არის ძალიან სარისკო ასაკი ზოგადად. ეს ასაკის რისკი გამოიხატება იმაში, რომ თან ადაპტურია ესეთი რისკები, ანუ მოზარდებისთვის, რაც არის დამახასიათებელი, თქვა, ქცევას, სარისკო ქცევას მისდევენ მოზარდები იმპულსურები, არიან ხასიათის მუდმივი ცვალებადობა აქ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის ტვინის ძალიან ინტენსიურ ფუნქციონალურ ზრდასთან. და ის, რომ თქვა, მოზარდი ანგრევს წარმოდგენებს, რაც ქონდა მანამდე და ეძებს უკვე საკუთარ იდენტობას, რომ თვითონ დადგეს უკვე მყარად ფეხზე, ეძებს თავის ადგილს სოციუმში. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოითხოვს რაღაც რისკზე წასვლას. ხო? მაგრამ თავის ვერ დამკვიდრების შედეგი. არა, სხვა რამეს ვამბობ. ანუ გააჩნია რისკი, როგორ იქნება, კონსტრუქციული თუ დესტრუქციული. მთავარია, აი, ყველაზე მარტივად შეიძლება თქვა, უფრო მარტივა დაიმკვიდრო თავი, როდესაც ასე ფიქრობენ მოზარდები. ეს არის ცტარი აზრი, ანუ თავიანთი არასწორი კოგნიციების გამო. ესე იგი, ხშირად ფიქრობენ ესეთ რამეს, რომ რაღაცა არ გამოუვათ. იმის გამო, რომ თქვა, წაიჩხუბდეს მეგობართან, თვლიანო ისინი, თქვა, მათ არიღებს სოციუმი, ანუ ის გარემო, რა გარემოშიც უწევთ მოზარდებს ყოფნა. ანუ მათთვის ხდება ყველაზე ესე იგი მამოძრავებელი გარემო, მათთვის არის ის გარემო თავიანთი თანატოლების და არა თქვა ოჯახის წევრების უფროსების ავტორიტეტები, მათთვის არიან ის თანატოლები და აი მათ გარემოში უნდა მოიპოვონ რაღაც ადგილი. და დესტრუქციული ქმედებებით, თქვა, იგივე ჩხუბი ძალდებით, ამისი მოპოვება ხშირ შემთხვევაში თუ ეს ეს წახალისებულია, თქვა, უფროსების მხრიდან ირიბად. ანუ ამას რაღაც პრობლემა თვლიან, ვერ აგوارებენ, ხო? შესაბამისად ამ ქცევას იმეორებს. თუ არის კონსტრუქციული წახალისება, ანუ როდესაც ესეთი თქვა, პრობლემებზე მსჯელობა, მათი გადაჭრის ესეთ უნარებზე აქცენტი, მაშინ უფრო აი ესეთი ქმედებებია წახალისებული და შესაბამისად მოზარდიც აი ამ როლში უფრო კარგად გრძნობს თავს და ამ როლს ირჩევს. ახლა წარმოვიდგინეთ, აქედან გამომდინარე, ეს ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ არსებობს იმაზე, თუ რის გამო თქვა ხდება ესეთი აქტები. ხო, ესეთი მძიმე, იმიტომ რომ ძალიან მძიმე თემაა, საერთოდ ადამიანებს უყვართ, როდესაც ასეთ მძიმე თემას ეხება საუბარი, ერთმნიშვნელოვანი პასუხი მიიღონ. არ არის ასე, ანუ მთელი კომპლექსი არსებობს რისკ ფაქტორების, რაც განაპირობებს მოზარდების დესტრუქციულ ქცევას. დიდი მადლობა. ქალბატონო ქეთევან, შესაძლებელია თუ არა ქცევებში, მოზარდის ქცევებში ამოვიცნოთ ნიშნები? ანუ წინასწარ განსაზღვროთ, რომ მოსალოდნელია სუიციდი. დიახ, ნამდვილად არის შესაძლებელი და სწორედ ეს გახდა აი 70-იანი წლებიდან მოყოლებული დასავლელი ფსიქიატრების და საერთოდ ფსიქიკური ჯანდაცვის სფეროს ასე ვთქვათ განვითარების ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება. ანუ წინასწარ იმის განსაზღვრა, რომ ადამიანს მათ შორის მოზარდსაც აქვს რაღაც გარკვეული სარისკო ქცევა და მასში იმალება ასე ვთქვათ ფარული ტენდენცია ასე ვთქვათ თვითმკვლელობისა, აი ამის ამოცნობაზე არის მთელი რიგი ასე ვთქვათ მთელი სისტემები და ქსელები დასავლეთში განსაკუთრებით, იმისათვის რომ დროულად მოხდეს ინტერვენცია და დროულად მოხდეს პრევენცია აი ამ, ანუ შეჩერება აი ამ სარისკო ქცევისა. რა ნიშნებია შეიძლება? მოგახსენებთ.
ესე იგი, ხშირ შემთხვევაში ნათიას დავეთანხმები იმაში, რომ აი ეს თქვა თვით იდენტიფიკაციის და საკუთარი იდენტობის დავის დამკვიდრების ერთ-ერთი თქვა მოზარდის ასაკის ადოლესენტური კრიზი, როგორც ჩვენ სპეციალისტები ვეძახით, თავისთავად მოიცავს გარკვეულ სარიცხო ქცევებს, მაგრამ ყველა მოზარდი არ ჩადის ასე თქვა სუიციდის მცდელობას და მით უფრო ბოლომდე არ მიყავს ყველას. არის საკმაოდ საბედნიეროდ საკმაოდ მცირე პროცენტი ამისა, მაგრამ ეგეს ეს პროცენტის კი ბუნებრივია საგან გაშვა. ხშირ შემთხვევაში ამ სარისკო ქცევის უკან და სუიციდური ქცევის უკან ხშირ შემთხვევაში ხას უსვამ და არა ყოველთვის იმალება რაღაც გარკვეული ფსიქიატრიული პრობლემა. შეიძლება ეს იყოს თქვა დეპრესიული აშლობა, პირველი დეპრესიული ეპიზოდი, შეიძლება იყოს ეს, ну, აღარ ჩამოთვლე ხა დიაგნოზი, მთელი რიგი ასე თქვა დიაგნოზებისა, ფსიქიატრიული დიაგნოზებისა, ну, შეგვაშინებს და ну, ვიტყვით, რომ ეს აუცილებლად არის რაღაცა მძიმე ფსიქიატრიული დაავადების პირველი ნიშანი, ან თქვა ეს არის ასე თქვა რითიც იწება ესა თუ ის ფსიქიატრიული მძიმე დაავადება, მაგრამ ამის ნიველირება არაფრით არ შეიძლება. ამიტომ აუცილებლად დროულადვე უნდა მოხდეს ამოცნობა აშლილობისა და შესაბამისი მკურნალობაც. თქვენ მკითხეთ მე, რომ რა ქცევის რა დაახლოებით პატერნია. იმპულსურობა პირველი რაც მთავარია. იმპულსურობასთან ერთად ბავშვის უმწიფარობა, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური უმწიფარობა, ხა ლაპარაკობ მე. არამხოლოდ ინტელექტუალურად, ну, რა თქმა უნდა, ინტელექტუალურად მოზარდი ბევრად უფრო ახლოა მოზრდილთან, ინტელექტუალურად, ვიდრე ემოციურად, ფსიქოემოციურად. ამიტომ მის ვთქვათ, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი ინფანტილურობა, ბუნებრივი ვთქვათ, ასაკობრივი გამეთარები და გამოდერები, ეს თავისთავად ერთ-ერთი სარისკო ფაქტორია. ანუ რაც უფრო იმპულსურია მოზარდი, რაც უფრო მეტად ასე ვთქვათ, პრობლემები აქვს თანატოლებთან ურთიერთობაში, ნათიას დავესესხები და თანატოლთა შეხედულება, თანატოლთა ასე ვთქვათ, შეფასება, ეს არის გადამწყვეტი და ამოსავალი ბავშვ მოზარდის თვითცნობიერებისა. ამასთან ერთად ვთქვათ, წამალგამოყენება, ფსიქოაქტიური წამლების გამოყენება, მათ შორის ალკოჰოლი თუ ვთქვათ, წესი ნარკოტიკული საშუალებები, პლანიდან დაწყებული, ანუ სუბუქი ნარკოტიკული საშუალებიდან დაწყებული და ვთქვათ, სიგარეტიდან დაწყებული და ამთავრებული მძიმე ნარკოტიკული საშუალებები, ოჯახის მხარდაჭერის არ ქონა. ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, თუ კი ბავშვი იზრდება ისეთ გარემოში, სადაც არ აყავს უბრალოდ ოჯახის წევრები ვთქვათ, არის რომელიღაცა ინსტიტუციაში, ან ვთქვათ, უბრალოდ არ აყავს ოჯახის მხარდაჭერი გარემო. ასევე და როგორც მოგახსენეთ, გარკვეული ფსიქიატრიული დიაგნოზის კრიტერიუმები, დიაგნოზის შესაბამისი კრიტერიუმები, ეს არის გუნებგანწყობის დაქვეითება, სასოწარკვეთა უიმედობა, კომუნიკაციისაგან და ურთიერთობისაგან თავის არიდება, ასე ვთქვათ, საკუთარი თვითშეფასების დაქვეითება იმასთან შედარებით, ანატოლებთან შედარებით. აი ეს არის ასე ვთქვათ, ეს ძირითადი სიმპტომო კომპლექსი, რომელთაც შეიძლება ითქვას, რომ ეს ბავშვი და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც პრევენციაზე გაგვიყვანს, რომ ვიდრე ბავშვი გინდაც მოზრდილი ამ ქცევას ამ ნაბიჯს გადადგას, მანამდე ის ამის დეკლარირებას ახდენს. როგორც ან პირდაპირ, ან არაპირდაპირ, მაგრამ აუცილებლად ახდენს ამის დეკლარირებას. აი ამით მინდა ასე ვთქვათ, პირველი ნიშანი, ასე ვთქვათ, მივცე იმაზე, რომ ამაზე საუბარიც აუცილებელია, ამაზე ასე ვთქვათ, განსჯაც აუცილებელია და შესაბამისი მიმართულებით აი ამ პრობლემაზე შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. ანა, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, რომ შესაძლებელი იყო თავიდან აგვეცილებინა ის შემთხვევები, რაც მივიღეთ. როგორ? პირველ რიგში მე ნამდვილ დავეთანხმები პროფესიონალებს, მაგრამ მინდა რომ დისკუსია ცოტა სხვა მხარესაც, ასე ვთქვათ, წარმართო. არის ერთი, რაც ვთქვათ, ბუნებაში ზოგადად ახასიათებს ნებისმიერ ნეიროგანვითარებას თუ ბავშვ თუ მოზარდს, მაგრამ მოდით შევხედოთ, რა კონტექსტში არიან ეს მოზარდები და სწორედ აი რაზეც ისაუბრეს, რამდენად შეიძლება პრევენცია, ხო? ანუ კონტექსტი არის პირდაპირ კორელაცია, პირდაპირ კავშირში იმასთან მოხდება თუ არა ცუდი შესაძლებლობის განვითარება. მე ჩამოვთვლი უბრალოდ ამ კონტექსტს, ხო? მაგალითად აღზრდის სტილი და მშობლობა, როგორც ესეთი არის თუ არა, ეს დაშჯაზე ორიენტირებული წახალისებაზე, სოციალური გარემო, სკოლაში რა მდგომარეობა გვაქვს, ბულინგის კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს. ძალადობისგან დაცვა, ჩვენ ვიცით, რომ ძალადობის შემდეგ ძალიან სერიოზული ტრავმებია, გვაქვს თუ არა სოციალური კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სოციალური მუშაკები, მავნეზე გავლენებისგან დაცვა. ანუ ჩვენ ვფიქრობ, რომ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ პასუხისგებლობა ასე მარტო მოზარდზე არ გადავიტანოთ, იმიტომ რომ ხშირად მე მინახავს, რომ ამბობენ, რომ აი მოზარდი იყო და იმიტომ. არა, პასუხისგებლობას ჩვენ ვიზიარებ, დავიცავით თუ არა ეს მოზარდი მათ შორის საკუთარი თავისგანაც, რაც შეიძლება ბუნებრივად იყოს რისკ ფაქტორი, ვთქვათ, თუნდაც ციკურჯამთელობის პრობლემის შემთხვევაში, და თუ ჩვენ მაგალითად ციკურჯამთელობის სერვისების ისეთ სერიოზულ დანაკლისს გვაქვს, რომ ვერ ვპოულობთ სერვისს,
მაშინ საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ? ან როდესაც მე ვსაუბრობდი პრევენციაზე, ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი. მანამ სანამ ტვირთს გადავიდანთ მოზარდზე, ვიკითხოთ, რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა? იყო თუ არა ადგილზე ყველაფერი ის? სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ხშირად ბავშვთა უფლებები, როგორც ესეთი, საერთოდ ავიწყდებათ ამ სფეროში, რომ ბავშვს აქვს ჩვეულებრივად უფლება დაცული იყოს, მისი საუკეთესო ინტერესი მიიღოს, ფსიქიკური ჯანმრთელობის კარგი სერვისი, მისი ჯანმრთელობა, თუნდაც გაშუქების სტანდარტი იყოს დაცული. რახან ჩვენ უფროსები ვართ, ხშირად დახმარებისთვის ხელს გავიწვდით. იქ ბავშვია და დახმარებისთვის ხელს ვერ გავიწვდით. ჩვენ რას ვაკეთებთ ხო ამ დროს? მე მინდა ბროლ პასუხისგებლობა ჩვენ როგორც დასრულება ავიღოთ. უმეტეს შემთხვევაში თუ ვერ დავინახეთ ნიშნები, არის თუ არა ეს ჩვენი პრობლემა, ხო? და აი ამ კუთხითაც წარმართოთ. დიახ, მითია ჩემი აზრით და ზოგადად ლიტერატურაში წერია, რომ არ შეიძლება პრევენცია პირიქით. ბევრ შემთხვევაში, შეიძლება არა 100%-ში, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში შეიძლება პრევენცია. და მანამ უფროსები დაიწყებთ გადაბრალებას ბავშვებზე, რომ აი ესეთი ხასიათი ქონდა, ესეთი კრიზისი ქონდა, ჩვენ სად ვართ ამ დროს? მე მაქვს ეს კითხვა, რომელთაც უნდა დავიცვათ ბავშვის უფლებები, თუნდაც იმისგან, რომ თვითონ დაარღვიოს საკუთარი უფლება. გასაგებია, მადლობა. თუმცა უფროსები ალბათ ცოტა ზოგადი ცნება ახო, აი ქალბატონო, ერთ თქვენ ვის გამოყოთ პასუხისმგებელ? პირდაპირ შეიძლება რომ საერთოდ გამოყოთ და თქვა რომ ეს ორგანო თუ ინსტიტუტი არის პასუხისმგებელი სუიციდზე. მე როგორც მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს წარმომადგენელი არ შემიძლია ხაზგასმით არ აღვნიშნო ის რეფორმა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს და რეფორმის მიზანია დიდი ზომის ბავშვთა სახლების დახურვა და მცირე საოჯახო ტიპის სახლების და ოჯახთან მიახლოებულ გარემოში ბავშვის აღზრდა. რატო უსვამ ამას ხაზს? იმიტომ რომ რაც ბრძანეს აქ სპეციალისტებმა და რაც აღნიშნან, ამას ორივე გაერთიანებული არის აი ამ რეფორმ მაში, იმიტომ რომ რეფორმის მიზანი იმიტომ იყო ოჯახზე ორიენტირებული და ბავშვის ოჯახში გაზრდაზე ორიენტირებული, რომ დიდი ზომის ბავშვთა სახლებში შეუძლებელია ბავშვთან ინდივიდუალურად მუშაობა, მათი ინდივიდუალური საჭიროებების, მათი ინდივიდუალური ტკივილების გაგება, იმ რისკების გამოკვეთა, რა რისკებზეც აქ იყო სპეციალისტების მხრიდან საუბარი. იცით, იმ კრიზისებზე, რა თქმა უნდა, ადამიანი ნებისმიერი მოზარდი იქნება თუ ის, როდესაც იღებს ასეთ გადაწყვეტილებას, ის კრიზისულ მდგომარეობაში იმყოფება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჩართულობა, ძალიან მნიშვნელოვანია სწორი შეფასება მანამ სანამ დადგება ეს ძალიან სამწუხარო ფაქტი და ძალიან მნიშვნელოვანია გარემოცა. არა მხოლოდ ის ფაქტორები, რომელიც აქ ჩამოთვლილი იყო, ძალიან მნიშვნელოვანია მიტოვება, დანაკარგის გრძნობა, რომელიც ძალიან სტრესულია ბავშვებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური მხარდაჭერის არარსებობა, დანარღვეული ოჯახები, ძალადობა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვი გარდამავალ ასაკში ოჯახის გარეშე რჩება. მე აბსოლუტურად ვიზიარებ ანას მოსაზრებას, რომ აქ მხოლოდ ბავშვზე გადატანა ის, რომ მან ის იღებს ამ გადაწყვეტილებას, ნამდვილად არ არის და პრევენცია ნამდვილად შესაძლებელია. და სწორედ ესეთი ტიპის სახელმწიფო მზრუნველობაში მე მოგახსენებთ, არის მზრუნველობა მოკლებული ბავშვები, რომლებმაც ეს დანაკარგეს და ეს არ არის მათთვის დაუშვათ ან სიტუაციური ან კანონზომიერი სტრესი. ეს მივდივართ უკვე ფსიქოლოგიურ სტრესამდე, რაც ერთ-ერთი ძირთადი რისკ ფაქტორია ალბათ სუიციდის. და არიან ძალადობა განცდილი ბავშვები. Ну, წარმოგიდგენეთ, ორი დიდი ჯგუფი, რომლებიც ფაქტობრივად დამათახლები ალბათ სპეციალისტები შეიძლება იყვნენ რისკ ჯგუფები. ინდივიდუალური მუშაობის საშუალება მოგვეცა ჩვენ ამ ცირე საოჯახო ტიპის სახლებში მინდობით აღზრდაში. და მინდა გითხრათ, რომ ესე ცალკეული პასუხისგებლობებზე პარაკი რთულია, იმიტომ რომ როდესაც არის და ბავლენთ ჩვენ ამ რისკ ფაქტორებს, ჩვენ მხოლოდ სოციალური მუშაკი ვერ გაწყდება ამ პრობლემას და ყოველთვის მუშაობთ ფსიქოლოგებთან, ფსიქიატრებთან შეთანხმებით, ფსიქოთერაპევტებთან და მულტიდისციპლინარული მიდგომებს და რა თქმა უნდა, თუ ოჯახი ყავს, მას ოჯახის ჩართულობი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახიდან მოდის ხშირად რაღაც პრობლემები, ეს ძალიან კომპლექსური თემა და ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ ვიღაც ერთ ადამიანზე ან სტრუქტურაზე შეიძლება რაღაც გარკვეული პასუხისგებლობის დაწესება. აქ ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, სკოლას, სადაც მოზარდი ძირთა დროს ატარებს და ეს ძალიან კომპლექსური და ეს მიდგომებია საჭირო პრევენციისთვის. ჩვენ სახელმწიფოს აქვს თუ არა ხედვა? ერთ ძალიან საინტერესოა და აუცილებლად გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს. ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, ძალიან მალე დაბრუნდებით.
ჩვენ დაუბრუნდით და საუბრობთ მოზარდებში სუიციდზე. მანანა, ერთ-ერთ მიზეზად სუიციდის მიზეზად ასახელებენ ხოლმე მედიის მიერ ამ თემის წინ წამოწევას და გაშუქებას. ამის მონაცემებიც არსებობს, თქვენ სტატიაში ქონდათ აღნიშნული, რომ დარტ ცენტრის მონაცემებით კვლევამაც აჩვენა, რომ გაშუქებამ სუიციდის რიცხვი გაზარდა. ნიშნავს ეს იმას, რომ მედიამ ეს თემა უნდა დაბლოკოს საერთოდ? Ара, რა თქმა უნდა, ეს არ არის ის მოვლენა, რომელზეც ჩვენ თვალი უნდა დაახუჭოთ და არ გავაშუქოთ. მაგრამ უნდა გავაშუქოთ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით, სიფრთხილით და სტანდარტების დაცვით და ამისთვის არ არის აბსოლუტურად რაღაც ახალი ველოსიპედის გამოგონება საჭირო. ევროპის დარტ ცენტრს და ძალიან ბევრ ცივილიზებულ ქვეყანას უკვე აქვს რეგულაციები და წესები, როგორ უნდა გაშუქდეს სუიციდი. Ну, შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, მაგალითად, ავსტრიაში იყო ძალიან გავრცელებული მეტროში თვითმკვლელობის შემთხვევები. თითოეულ ასეთ შემთხვევას იქაური მედია ძალიან აი დეტალურად აღწერდა. Ну, სპეციალისტები დააკვირდნენ, რომ ეს იწვევდა სუიციდის ხშირ გამეორებას და მაშინ სპეციალისტებმა, ექსპერტებმა ურჩიეს ჟურნალისტებს, რომ შემოეღოთ რაღაც რეგულაციები და აი ამ სტანდარტების და წესების დაცვით გაეშუქებინათ ეს თვითმკვლელობები. კერძოდ ეს იყო შემდეგი წესები, რომ არ უნდა მომხდარიყო თვითმკვლელობის მეთოდის აღწერა. არ უნდა ქონოდა ამ სიუჟეტს ან სტატიას მკვირალად და ძალიან მკვეთრი სათაური. ის არ უნდა გასულიყო ახალი ამბების განყოფილებაში მთავარ ამბად. თუ ეს იყო ონლაინ გამოცემა ან გაზეთი, ეს არ უნდა მომხდარიყო პირველ გვერდზე და სტატია არ უნდა დაბეჭდილიყო პირველ და ბოლო გვერდზე. არ უნდა ყოფილიყო ვიდეო მასალა წარმოდგენილი ან ფოტო მასალა ან და თუნდაც სიუჟეტში გამოყენებული ყოფილიყო ამბი რეკონსტრუქცია. Да схватаჟურის როცეს წესები ჟურნალისტებმა დაიცვეს, მოხდა ის, რომ მომდევნო 5 წლის განმავლობაში სუიციდების რაოდენობა თითქმის 70%-ით შემცირდა. Ано ჟურნალისტების ძალიან ისეთ კვალიფიციურ მიდგომას ამ სუიციდის გაშუქებასთან აქვს ძალიან დიდი და არსებითი მნიშვნელობა. Ано მედიამ უნდა დაბლოკოს თემა, ალბათ უნდა თქვას ინფორმაცია, რომელიც არასწორია ამა თუ იმ თემის გაშუქებისას, ხო? კაპიტან ნათია, პრევენციაზე რომ გადავიდეთ, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი პრევენციისთვის? ერთი ფაქტორი არ არსებობს, არსებობს ძალიან ისე იგი ბევრი ფაქტორები, რაზეც უნდა იმუშაოს. ხო, ზოგადად საზოგადოება, მთლიანი საზოგადოება. მე ესე მგონი, აი ანას დავეთანხმები, ზოგადად შეიძლება თქვათ მიჩოვლები ვართ იმას, რომ ვეღაცას კიდევ პასუხისმგებლობას მithumetas ახლა მოზარდს, რომელიც თავის ქმედებებზე, ანუ ესე ნაკლებად არის პასუხისმგებელი, ხო? თუნდაც კანონთა პასუხისმგებლო 14 წლის შემდეგაა კანონის. ბავშვია ჯერ დასრული არ არის, არა, მოზარდია. იმიტომ რომ ეს ნეირობიოლოგიური ცვლები მისი, ანუ მისი პატარა თქვა რაღაც პრობლემაზე ესეთი ემოციური რეაქცია ვერ დაძლევა პრობლემის. აი ამაში უნდა მივეხმაროთ ამ ბავშვებს. ესე იგი, თავარი მესიჯი რაც შეიძლება იყოს, ხო? აი ამ პრობლემის განხილვისას ეს არის ის, რომ ამ პრობლემის გადალახვა შესაძლებელია. შესაძლებელია ამ პრობლემის, თქვათ, ესეთი მაიდენტიფიკაციებელი ნიშნების დანახვა. ის, რომ ბავშვი მოწყენილია დიდი ხნის განმავლობაში და ის, რომ ეს ბრალდება მის მოზარდობის ასაკს, აი ამაშია ზუსტად შეცდომა. უნდა შევეკითხოთ, რაშია საქმე. ჩვენ თვითონ არ უნდა შეგვეშინდეს ამისი, მაგრამ ჩვენ თვითონ მოზრდილებს გვაქვს პრობლემა, რომ ვერ ვმუშაობთ პრობლემების დაძლევაზე, გაურბივართ პრობლემებს. ძალიან ხშირად ტრამულია საზოგადოება და ტრამული საზოგადოება ძალიან ხშირად აი ესეთ მატრამირებელ პრობლემას გაურბის, ანუ არ ლაპარაკობს ამაზე. რა თქმა უნდა, ლაპარაკი ესეთი, თქვათ, ესე ძალიან ყვირალი, ხა არ მინდა რომ ესეთი სიტყვები ვიხმარო, თქვათ, გაშუქების თვალსაზრისით, ხო, რაღაცა ესეთი ანუ ისეთი ყურადღების მიქცევა, რაც რეალურად არ არის, ხო? ანუ ეხლა სტატისტიკა ჩვენ გასაგებია გამოჩნდა, ხო? რაღაც ესე ძალიან მტკივნეულია და ძალიან დასაფიქრებელი არის და ძალიან გამოფრთხილებელი მესიჯები ეს ყველა. სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ რიცხვი იზრდება. ჩვენ გამოვითხოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო და სტატისტიკა სამცხეოდ გადაცემის ჩაწერამდე ის არ მიგვიღია, თუმცა სახსტატის მონაცემებით ბოლო რამდენიმე წლის მონაცემებს თუ ავიღებთ 19 წლამდე ასაკის კატეგორიაში 2011 წელს იყო 3 შემთხვევა, 12 წელს 5, 13 წელს 8, 14 წლის მონაცემები ჯერჯერობით დამუშავების პროცესშია და წელს უკვე ჩვენ რაც დავითვალეთ ქართულ მედიაში გავრცელებული შემთხვევებით 5 იყო, 5-მა მოზარდა დაასრულა სიცოცხლე თვითმკვლელობით, ხოლო 1 იყო მცდელობა. ანუ სტატისტიკა საკმაოდ
იზრდება შეიძლება ითქვას, ხო? ანუ თქვენ რას მიიჩნევთ პრევენციისთვის მნიშვნელოვნად? უკაცრავად ახლა რაღაცა დაფარული იყო და რაღაცა გამოჩნდა, აი ესეთი განცდა მაქვს. შეიძლება ესეც იყოს ამ სტატისტიკას არ ვენდობი, თან შეიძლება ეჭვშთა მაქვს. ზოგადად სოფლიოში ასდადი, მე როგორც სოფლიო ჯანდაც ორგანიზაციის მონაცემებს გავეცანი და ეს არის მართლაც დაკავშირებულია კრიზისებთან, ტრავმებთან, გარდამავალ ეტაპებთან ქვეყნების და საქმე რაშია, ჩემთვის პრევენცია იცით იწყება იქიდან, როდესაც აი რასაც ახლა თქვენ მედიაში აკეთებთ, ეს რომ გაეკეთებინა სახელმწიფო სტრუქტურებს. დამსხდარი იყვნენ ადამიანები და ეთქვათ, ჩემი როლი ეს არის, თქვენი როლი ეს არის, თქვენი როლი ეს არის. მოდით შევთანხმდეთ, როდესაც წარმოიშობა რისკი, რაზეც ნათია მისაუბრა, სკოლაში თუ ნებისმიერ ოჯახში ძალობის მეરે, ან ბავშვს რაღაც დაემართა და მეરે, ხო? როგორ ვიმოქმედოთ? მოდით შევხ, ეს არ გაუკეთებია სახელმწიფო სტრუქტურებს, ეს ცოდნა არსებობს შესანიშნავი პროფესიონალები გაფანტულად, მაგრამ არ შემიძლია არ გავეხსენო, იმიტომ რომ ეს ადრეს გაშუქთა, იყო ერთი შემთხვევა, როდესაც რამდენიმე მცდელობა ქონდა ბავშვს და სრულიად დაბნეული იყო, მისი მეორე არიცოდა რა ექნა, არავინ არასწავლა რა ექნა და საერთოდ ურჩევნდა, საერთოდ დაემალა ეს ფაქტი. მან არ დამალა ფაქტი, მაგრამ მოხდა უარესი. ჩვენ ვერ ვიპოვეთ სერვისი, რომელიც მას დაეხმარებდა გარდა კაპიტან კეთის დაწესებულებისა, გითხრათ და გარდა არასამთავრობოებისა, სახელმწიფო სტრუქტურაში ჩვენ არ გვაქვს არც ბავშვთა ფსიქოლოგიური კონსულტაციები, რეგიონებში საერთოდ ბავშვთა ფსიქოლოგები არ ყავს. სულ 11 ფსიქოლოგია ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში თელ საქართველოში და აღარ მინდა იმაზე ვისაუბრო, რომ იგივე სოციალურ მუშაკები, რომლებიც არიან აბსოლუტურად შეუფასებელი რესურსი, ვინც ხედავს, ვინც რეაგირებს, არიზდება მათი რიცხვი 252 ყოფს და ყოფს 21 მიმართულება. მათ ადგილიც კი არ აქვს, სადაც ბავშვს გაესაუბრებიან კონფიდენციალურად. თქვენ ხვდებით ეს რას ნიშნავს? რისკი გაქვს, დაინახე, წაიყვანე რომ იმუშაო და უკვე აღარ ყოფნის რესურსი. ანუ რომ შევაჯამო, პრევენცია იწყება მაშინ, როდესაც სახელმწიფო იტყვის, რომ უი, მე ეს პრობლემა მაქვს. მოდი დავსხდეთ ვისაუბროთ. მოდით გქონდეს ერთი პროტოკოლი და თუ ხედავ რომ არ მყოფნის სპეციალისტი, ბავშვთა ფსიქიატრი თუ ფსიქოლოგი, მე მჭირდება ამის დამატება და ეს არის პრიორიტეტი. აი ზუსტად გუშინ მქონდა საშუალება რიგაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ასოციირების ხელშეკრულების მონიტორინგში მონაწილეობა მიმეღო. მინდა გითხრათ, რომ ეს ყო პირველი შემთხვევაა ბავშვთა უფლებები გამოჩნდა საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებებში და მე მგონი სწორედ ბავშვები არიან ის, სადაც ინვესტირება უნდა მოვახდინოთ, რომ მე სასჯელ ახსრულების პრობლემა არ გაგიშდეს, რა ვიცი, მართსაჯულების და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ჟურნალისტმა გვანცა კილანავა მოამზადა სიუჟეტი სკოლებში ფსიქოლოგის მუშაობის შესახებ. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ თქვენი მოსაზრებები საინტერესო იქნება. ვნახოთ სიუჟეტი თუ შეიძლება. უკვე 5 წელზე მეტია, რაც საჯარო სკოლებში ფსიქოლოგის მუშაობა სავალდებულო აღარ არის. განათლების და მეცნიერების სამინისტრო მეშტატი გააუქმა. თუმცა თუ სკოლას აქვს სურვილი, ყავდეს ფსიქოლოგი, მათ ამ შტატის დაშვება შეუძლიათ. განათლების სამინისტრომ საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი შექმნა. ცენტრის წარმომადგენლები საქართველოს რეგიონებში ქცევითი და ემოციური დარღვევების მქონე ბავშვებთან მუშაობენ. გარდა ამისა, სხვადასხვა სახის დახმარებას უწევენ მშობლებს, სკოლის პედაგოგებს და მანდატურებს. ფსიქოლოგიური სამსახურის მომსახურება ნებაყოფლობითია და უფასო. ქვეყნის მასშტაბით სულ 6 ცენტრი მუშაობს: თბილისში, თელავში, გორში, ქუთაისში, ბათუმსა და ფოთში. წლის ბოლომდე იგეგმება 2 ცენტრის გახსნა რუსთავსა და ზუგდიდში. ძალიან კარგია, just იმიტომ რომ დავიწყოთ იმიტომ რომ მუშაობენ სულ კვალიფიციური ადამიანები. ფსიქოლოგის მუშაობა ძვირი ღირს. საკმაოდ. ეს არის უფასო. პირველ წელს სულ მთელი წლის განმავლობაში, ზუსტი ციფრი არ მახსოვს, მაგრამ ყავდა რაღაც 340 თუ 380 ბენეფიცი. მეორე წელს ყავდა სადღაცა 600-ამდე მთელი წლის განმავლობაში და წელს უკვე ეხლა ყავს 500-ზე მეტი. 140 საჯარო სკოლაში უკვე რამდენიმე წელია, რაც არ ყავთ ფსიქოლოგის სკოლის დირექტორის თქმით, ფსიქოლოგების მუშაობა არ იყო ეფექტური და სასწავლო პროცესზე დიდ გავლენას ვერ ახდენდა. სკოლის დირექცია თანამშრომლობს სამინისტროსთან შექმნილ მულტიდისციპლინალურ გუნდთან და მანდატური სამსახურთან არსებულ ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრთან, სადაც ამ დროისთვის ფსიქოლოგებთან სკოლის 15 ბავშვი გადის კურსს.
ჩვენ სკოლაში ამ შემთხვევაში არ აკვავს, მაგრამ რომ გითხრათ, ჩვენ დეფიციტი გვაქვს მაინც და მაინც ამის, არა, იმიტომ რომ ძალიან კარგი სამსახური გაიხსნა ეს მანდატური სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიის ცენტრი სამსახური და პროფესიონალი ფსიქოლოგები არიან. სკოლაში ფსიქოლოგის მუშაობის აუცილებლობაზე საუბრობს 51 საჯარო სკოლის ფსიქოლოგი ანა ცინაძე. მისი აზრით, მხოლოდ მანდატურთან არსებული ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი ვერ ახერხებს ბავშვებთან ეფექტურად მუშაობას. მისი თქმით, მას მასწავლებლები, მშობლები და ბავშვები ხშირად მიმართავენ დასახმარებლად. ჯგუფურად ხვდებით ბავშვებს, საუბრებს ვუტარებთ მათ, ვცდილობთ, რომ მათაც იგრძნონ ის, რაც აგრძნობინეს დაუშვათ თავის თანაკლასელს, ხო, აი ეს სიტუაცია, ცოცხლად შევაგრძნებინოთ, ხო, აი რას გრძნობს ის მეორე ადამიანი, ემპათიის გაღვივებას ვუწყობთ ხელს ბავშვებში, სხვადასხვა აქტივობებს ვატარებთ, სხვადასხვა თამაშებს და ამით ბავშვები გრძნობენ, თუ რას გრძნობს მეორე ადამიანი. ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრში მუშაობს ცხელი ხაზი. თუ ფსიქოლოგთან კონსულტაციის გავლა ან სხვადასხვა ტიპის მომსახურება გსურთ, შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 2-200-220, შიდა ნომერი 30-35. ხაბეთ ნაკეთებან, როგორც ნახეთ, ფსიქოლოგი არ არის ყველა სკოლაში. რამდენად აუცილებელია, რომ ის ყველა საჯარო სკოლაში იყოს? ის რა, მე ამაზე სასახა პასუხი არ მაქვს. მოდი დავიწყოთ იქიდან, რისთვის გვინდა ეს ფსიქოლოგი და სუიციდზე საუბრის დროს არაფრით არ შეიძლება, რომ კვალიფიციურ შეფასებას არ გაუსვათ ხაზი. სუიციდის რისკის შეფასება, ეს შეიძლება სხვადასხვა დონეზე იყოს გააზრებული. შეიძლება ეს გააკეთოს კარგმა პედაგოგმა, რომელიც აქ შესაბამისი, ვთქვათ, ტრენინგი გავრი, რაღაცა გარკვეული განათლება მიმართულებით მიღებული. შეიძლება ეს გააკეთოს სოცმუშაკმა, რომელიც საკმაოდ პატარა ჯგუფზე მუშაობს, ასე ვთქვათ, ბენეფიციართა პატარა ჯგუფზე. შეიძლება ეს გააკეთოს ფსიქოლოგმა. შეიძლება გააკეთოს ეს ჩემი შეხედულებით, გეუბნებით, შეიძლება გააკეთოს, ვთქვათ, აი ცენტრირებულად, როგორც არის, ოღონდ იმ ცენტრის, ვთქვათ, ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრის ფსიქოლოგების თუ სოცმუშაკების რაოდენობა ისეთი უნდა იყოს, რომ ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ ჯგუფს ემსახურებოდეს და არა მთელ თბილისს ერთი. როგორ გავიგოთ ამათ თქვენ შეიძლება რომ მასწავლებელმა აი ამის გაგება ესე ნუ შევხედავთ რა ხა ესე ამოვიცნოთ და გავიგებთ ან ვერ გავიგებთ. მოდი ვთქვათ, რას ნიშნავს იმის ამოცნობა, რომ არის რეალურად სუიციდის რისკი. სუიციდის რისკზე ჩვენ არ ვილაპარაკეთ ქცევაზე, მაგრამ ძალიან ზედაპირულია მინაკითხრად და ძალიან ერთი თვალის ასე ვთქვათ მოვლება. სპეციალისტთა პრინციპში იდეაში თუნდაც ვთქვათ ფსიქიატრიული ჰოსპიტალიზაცია, ანუ სავატოფოში დაწვენის ორი ასე ვთქვათ ნიშანია, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს სავატოფოში. ერთი არის სუიციდის რისკი და მეორე არის ჰომიციდის რისკი. სხვა ყველა შემთხვევაში შეიძლება პაციენტის მართვა თემში და სასაცილებლად ადგილზე. მოგახსენ, ანუ ან ადამიანი თავს იკლავს, ან სხვას კლავს. მარტივად რომ ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში არის სასწრაფო ჰოსპიტალიზაცია, ანუ სავატოფოში დაწვენა საჭირო. ყველა სხვანაირი ასე ვთქვათ მდგომარეობა შეიძლება იქნას მართული და ნამკურნალები ადგილზე ადამიანის ოჯახშივე. ან საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ეხლა რაც ეხება რამდენად რეალურად აქვს მოზარდს თუ ადამიანს სუიციდის, ასე ვთქვათ, სურვილი და რამდენად რეალურად გააკეთებს ამას. ამის განსაზღვრა ძალიან ისეთ სპეციალისტს უნდა მივანდოთ უკვე კარგად ჩახედულ სპეციალისტს და მანამდე ვთქვათ იმისაც რომ ვთქვათ სპეციალიზებულ სერვისში გააგზავნოს, შეიძლება ეს გააკეთოს ჩემი შეხედულებით, ვთქვათ მულტიდისციპლინარულ გუნდში მომშავე სხვადასხვა ეს ზემოთ ჩამოთვლილი სპეციალისტი. მადლობა. ანა თქვენ ისე. ანუ კითხვა დავსვათ ესე, არის თუ არა საჭიროება რომ ვიღაცამ გააკეთოს? ორი აზრი არ არის, მე მგონია. ორი აზრი არ არის, ხო. ამბროლ, მაგრამ ვინ უნდა გააკეთოს? მაგაში ესაკმე, თუ ჩვენ ვხედავთ, რომ მასწავლებელი მზად არ არის, სოციალურ მუშაკი არ გყავს, არავინ არ ყავს, ფსიქოლოგი უბრალოდ ყველაზე ახლო და არ დაგვავიწეს რომ სუიციდის რისკი ერთ-ერთი საჭიროება. სკოლაში გვაქვს ბულინგი ძალიან მწვავე ფორმებში, დისკრიმინაცია, კონფლიქტები, ანუ ჩვენ უბრალოდ როცა ვითხოვთ ფსიქოლოგს, ვამბობთ რომ აი ამ ბევრი კომპლექსური თემის გადასაჭრელად ფსიქოლოგი იქნებოდა, თუმცა მოდით სხვა სპეციალისტები შემოვიყვანოთ, თუ ამის რესურსი გვაქვს, მე უბრალოდ ამ რესურსს ვერ ვხედავ. ანუ ვისაუბროთ ესე, არის თუ არა საჭიროება რომ ვინმე გააკეთოს? დიახ, ხო, თანხმდებით, ხო? მაშინ დაესახელმწიფომ გადაწყვიტოს, ოღონდ ნუ იტყვის რომ 18 ფსიქოლოგი ეყოფა ყველა ბავშვს, ეს არის აბსოლუტური მითი. ბავშვთან მუშაობა ელემენტარულად რამდენი სეანსი გვჭირდება, ნათია? ერთი შეხვედრა გაჩნია რა თემაზე და რაზე ვმუშაობ? და მოდი გადავამრავლოთ, აბა 18 ფსიქოლოგი რამდენი 1000 ბავშვი ყავს სკოლაში, ხო? ეს არის აბსოლუტური მითი. ძალიან წვენს რომ ბატონი ვერ იხსენებს რაოდენობას ბავშვებისა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ცოტა შემაშფოთებელია და მე გეტყვით რომ დღეს ჩვენ როდესაც ბავშვთა უფლებებზე მუშაობთ,
Ravici, albat, ești procent din țara, riba, ușobi se cere, bise, da paruli. Da, țandia na dvile, asta tocat, movnișnot. Psihologul și samsahuri, fkavs, movnișnot, da, rachede, n-ar da, uite, problema, problema ramhela, problema guaxpulingi, zala doba, baușse zala doba, masa ulebele bishridan, ctemis problema, ogehși zala doba. Când ești răgăcuș, argăcuș, când ești rămit, o vila pare că tot băușul este perspectivă. Dar, dară, când ești cu un răsșev tăvăzit. Când ești nătărit, când te rămâi atac marise, rogor mușcău, bine, psiholog bine băușul, te rămâi nici psiholog. Când ești mai complex, tu arămăt chodas. Se găsește ora ta, nici nu am rom. Când ești drept, bă mare, uitora sos de tăcere, de socialuri mușcău, e de își nimi răvali mi martulă pe bit mușcău, bine, dar când de resurse iarăși atac marise, magram în dăv, nici nu am imnisis tu idan samos de șiudi socialuri mușcău. Ebateba. Sakmeci, ho, radši je chyba psycholog, abys regionu šéří stítop psychologi, ty byli šéří psychologi, dát kmoňte s resursy, a radši jak varí si magram čvěn. Celý jen argat tánem šlo, tára sam tauro bo sektoru s psychologi tán. Gantlevi se domě cenili vša ministrů psychologi urcentre tán va. Vad zarmě od kádami sam artebas, darát cnejrat, a se tu jse. Ցուտ է բիտ պրոբլեմը ստումց է նամդուլած դամատը բասաջիրով, սորգոր հաչ է խբայի սկոլաշի պսիքոլոգ է բիս արսեբով, բաս ռիս դամետախվեմ են եկ սպեցիալիստը բիս խետանրում, ձալի են նիշնոլովանի է, Հիսկ պակտորը պիս գամոլին ես շեսածլելի եկ արգի շեպաս է պիս սապուծոլս է, այս շեպաս է պամ խողոտ սոցիալ ուրմը մուշակ մանդա գաղաք, այդ ուստե շեպաս է որիենտ իրեպուլի ունդայի ոս պրոբլեմիս մոգար է պազ է պոգոց գույնդար ու սուլգոպելի շեպասեպան, մի վիղոց սա իդանեց գամոյիք ուետեպա ռիսկ ճգուպեմ, բիտա շեն տեկ այմ ռիսկ պակտորեպս է, դա ռիսկ ճգուպեմս է մուշավով կանխործել դեպա, պիքրոպրում արգի է սոցիալուրի մուշակեցի ոսին սկոլաշի դա պսիքոլոգիցրով, իսին ինդիվիդուալուրատ… Սոցիալուրի մուշակեց դա բարշտա պսիքիատրեպից սանուսիտ միտեմ… Հայ ուդենովազի ակ սավուբարի դա պրոբլեմիս… Պրոպորցիար արի դա… Ki, talian tota. Orienta se meti skola, hoz akartu. Ho, magram, eha rashi sakme. Es problem arari mart. Periodi tan psikologe psushebs omkoni chveni saz. Talian, me ubraut eha praktiki da gamom dinare vambop amasan. Da, ესე იგი მნიშვნელოვანია რა, სხვა ქვეყნებსაც ჰქონდათ ანალოგიური პრობლემა, ზუსტად ლიტვაშიც. Ანუ უნდოდათ ძალადობის პრევენცია. იმ ადამიანებმა ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყეს ეს ყველაფერი და ჩვენ საერთოდ 2005 წლიდან იყო შექმნილი არასამთავრობო ორგანიზაციების ბაზაზე ჯერ გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში გვეხმარებოდა და შემდეგ უკვე ანუ აი ამ მოდელზე, მულტიდისციპლინარულ მოდელზე, რომელიც ახლა ხორციელდება თქვათ განათლების სამინისტროში, ანუ ამაზე ადრიდან არის დაწყებული მუშაობა. ეხლა რა ხდება? Prevenția are scoasă donis. Pirul donis prevenția are titoul ადამიანის განათლება, რო როგორ ამოიცნოს, თუნდაც ჯანდაცვის სპეციალისტებმა, თუნდაც ფსიქოლოგებმა, თუნდაც პედაგოგებმა, როგორ უნდა ამოიცნონ, რომ ბავშვს აქვს პრობლემა. Მე სარეფერალო სისტემის აწყობა. სად უნდა გადაარეფერირონ, ხო? Ანუ ეს თუ პირველი რგოლი თუ არის აწყობილი, პირველი გვაქვს გარცეული ორგანო. ეს პირველი რგოლის აწყობის მდელობა იყო თუნდაც მანდატური სამსახურთან არსებული ამ ფსიქოლოგიური ცენტრის შექმნა. Ანუ ეს ესე იგი მეორე რგოლია უკვე პრევენციის, იმიტომ რომ იქ მუშაობა ჩარევა და მესამე რგოლი არის აი უკვე კაპტონკეთის დაწესებულება, სადაც ის ბავშვები, რომლებსაც ქცევის მართვასაც ვერ აუდის ცენტრი, ამას სპეციფიკა ჭირდება, მოხდეს გადამისამართება. ასეთი ცენტრების არსებობა არის ძალიან ცოტა. კაპტონკეთისაც გულისხმობ. Ცენტრები, აი რაც რამდენი გვაქვს, აი შეიძლება როთან პრაქტიკულად რო ვთქვა. ხო, მთილთა კრიზისული ინტერვენციის სამხრეთში. ხო, ბავშვებისთვის არ არის. არ არის. Ერთადერთი ცენტრია არის, ვთქვა, ღებულო არ არის, ფიზიკურად არის. ანუ კრიზისული ინტერვენცია რაც არის კრიზისი რეალურად, ვთქვა, მცდელობა უკვე არის კრიზისი, ან გამოთქმული სუიციდური აზრები, ეს უკვე არის კრიზისის მდგომარეობა და აი ესეთი ცენტრი საქართველოში არ არის. ანუ რა თქმა უნდა, ყო? ვის უნდა გვიპასუხოს? ანუ ნეიროგანვითარების ცენტრი იყო მაშინ, როდესაც მქონდა პრობლემა ჩემს ბენეფიციართან, მაშინ კეთი მუშაობდა იქ და
ანუ ეს იყო ძალიან დიდი დახმარება ჩემთვის, რომ უსაფრთხო გარემოში ბავშვის გადაყვანა რამდენიმე დღით, როდესაც არის კრიზისი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ეს ხდებოდა, ეხა არ ვიცი. კი, ეს ოღონდ ცოტა პროფილი შეიცვალა და ვთქვათ, ვინაიდან ის პრობლემებიც არ იყო მართული, ამიტომ საკმაოდ დიდ იმას ფარავდა, ასე ვთქვათ, ნიშას ეს ნეიროგავითარების ცენტრი, ეხლაც ფუნქციონირებს, შესანიშნავად თავის საკეთებს, მაგრამ არ არის კრიზისული ასე ვთქვათ, კრიზისული ინტერვენციის სამსახური ინფორმით, რაფორმითაც აი ლიტვაში არის მაგალითად, ლიტვაში ძალიან კარგი ცენტრია. აი ვიტყვი იმასაც, რომ გავაგზავნებ ნათიას ამს, რომ პირველ ამოცნობას იგი დავიწყოთ, რომ თელ სიგზეზე გავყვეთ ამოცნობა, ამოცნობის მე ვთქვათ, პირველი დონე სამოცნობა, მე რეფერირება, გაძლიერება, ანუ სკოლის გაძლიერება ძალიან მნიშვნელოვანი. მარტო ერთი ფსიქოლოგი რაც არ უნდა განათლებული იყოს სკოლაში, ვერ აუა, შეიძლება გადაწყვეტა, ჩვენ გვაქვს საჭიროება და ახლა გადაწყვეტას ვეძებ. ანუ სკოლის და ამათი კიდე გულწრფთავაზობდა ჯაჯს, აი როგორ უნდა. აი იდეაში ესე იგი ყველაზე უფრო მეტი ეს არის მოსახლეობა და სკოლები, ვთქვათ, ხო? ამ სკოლებში ვთქვათ, კარგად მომზადებული პედაგოგები, კარგად მომზადებული ამ მიმართულებით, ხო, პირველადი პრევენციით, რომ ამოიწოს გაერკვოს ამ პრობლემა, ბავშვის პრობლემა ماشي და შემდეგ მოახდინოს რეფერირება. რეფერირება სად უნდა მოახდინოს? რეფერირება ჩვეულებრივად ეს არის სათემო სერვისები, ჩვეულებრივ ეს იგულისხმება ის, რომ ვთქვათ, რაიონის მიხედვით ყველა რაიონს აქ ვთქვათ, დიდ რაიონს ორი შეიძლება კონდეს და ასე შემდეგ, მცირე რაიონს შეიძლება მზე სათემო სერვისი, სადაც არის მუშაობს მულტიდისციპლინარული გუნდი, შესაბამისი შემადგენლობა ვთქვათ, შეიძლება ფსიქიატრი ყოველას არ ყავს, მაგრამ ფსიქოლოგია უწება და სოციალური მუშაკები, ამათ რაოდენობრივად ვთქვათ, ერთი ფსიქოლოგი და ვთქვათ, რამოდენიმე სოციალური მუშაკი, რომლებიც რაღაც გარკვეულ კონკრეტულ სპეციფიურ თემაზე არიან, ასე ვთქვათ, სპეციალ პასუხისგებლები. და შესაბამისად, ამათაც თუ ვერ გაართვეს თავი, მე ვთქვათ, უფრო მაღალი დონის, ასე ვთქვათ, მაღალი დონის, ანუ უფრო უფრო სიღრმისეული მართვა, უფრო სპეციფიური, ვთქვათ, უფრო კლინიკური მიმართულებით და ვთქვათ, ბოლოს არსებობს, ასე ვთქვათ, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული სამსახური, ასევე სათემო უნდა იყოს, ეს არ უნდა იყოს ცენტრირებული და ასე ვთქვათ, ეს ქმნის გარკვეულ ჯაჭვს, რომ იცოდე, ვთქვათ, პირველად შობელმა თუნდაც რომ ამოიცნოს, რომ ბავშვს აქვს ეს პრობლემა, ვის საწავიყვანო და არიან დაბნეულები გავგებრდეს, ვერც ვერსად ვერ წაიყვანს მიდამო. ანუ ჩვენ ესეთი სერვისი არ არის, არ გვაქვს ადგილზე. მე ვერ ვთქვათ, პედაგოგების დონეზე არ მაქვს ამის. Ну, პედაგოგებს თავისი ინიციატივით თუ ექნებათ ნასწავლი, თორე მათ განათლების სისტემაში, როგორც ვიცით, არ არის. ხო, ეს კომპონენტი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ესეთ თემას, ტკინულ თემას ეხება რაღაც, ანუ საშველი რო არსებობს, აი ამისი გზა დავანახოთ, რო არსებობს, მაგრამ რეალობაც გავიგოთ. ანუ ძალიან პატარა მხარდაჭერაც კი ხშირ შემთხვევაში ნიველირებას უკეთებს, ანუ სუიციდის რისკს. ის რო ბავშვი რო მხარდაჭერას, თქვათ, ის რო რაღაცეები დასახვეწია, ის რო სისტემა მთლად გამართული არ არის, ეს ერთმნიშვნელოვანია, მაგრამ ის რომ არსებობს, ვთქვათ, ამომცნობი, თუნდაც ახლა მე მუშაობდი ამ ცენტრში, განათლების სამინისტროს ბატონობით. როგორც ძალიან ცოტა შემოგვიყვება. ხო, ანუ არის, ვთქვათ, მასწავლებლების რეფერირებაც ხდებოდა ცენტრში, სოცმუშაკების რეფერირებაც ხდებოდა ცენტრში და ვთქვათ, იქიდანაც მანდატური სამსახური, თვითონ მანდატურებიც არეფერირებდნენ ბავშვებს, რომელთაც ჰქონდათ პრობლემა. მაგრამ ხდება რა, რომ რესურსი მაინც ვერ წუდება, ცოტაა იქ რესურსი ასეთი. ანუ შესაბამისი სერვისები, საიდან შეიძლება უკვე მესამეული სერვისების ნაკლებობა და თვითონ ეს ადამიანები ციჭლიტებიან, ვინც იქ მუშაობენ, იმიტომ პასუხისმგებლობა დიდია და რა გააკეთონ უკვე აღარიციან. არის ერთადერთი სერვისი, ანუ ნეიროგანვითარება, სადაც მოზარდი შეგვიძლია გადაამისამართო. არსებობს მეოთხეული, ანუ კლინიკა, ეს ფსიქიატრიული კლინიკა, ის გასაგებია, ამისთვისაც მომზადება ჭირდება. რომ აი ეს მომზადება ზოგმა იცის როგორ გააკეთო, ზოგმა არ იცის როგორ. ანუ ხარისხის მართვა, მონიტორინგია საჭირო, სადგვა გარღვევა, ანუ რა პრობლემა გვაქვს, ხო? ეს რო იყოს ჯერ ზუსტად და შემდეგ უკვე გადაჭრის მექანიზმებზეც და გაუმჯობესებაზეც რო უფრო ვილაპარაკო. და საინტერესო რამიანად არსებობს სტიგმა საზოგადოებაში ფსიქოლოგის და ფსიქიატრთან და ფსიქოლოგის მომსახურების სტიგმა თუ არსებობს? ცით ჩვენ შემთხვევაში არსებობს ალბათ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დაგვაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი, ეს არის ოჯახი, საიდანაც მოდის ბავშვი, ხო? და ძალიან ხშირ შემთხვევაში ქონია ჩვენ ასეთი მაგალითები, რომ ბავშვს ესაჭიროება ფსიქოლოგიური დახმარება, ჩვენ გადაგვიმისამართებია და პირველ რიგში, თუ არ არის კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა, ზედმეტად დაუშვათ, არ აქვთ უფლება მოსილება, რომ არც ფსიქოლოგებს, არც სოციალურ მუშაკებს რომ ჩაერიონ ამ შემთხვევაში, თუმცა კი ჩარევა აუცილებელია, ბავშვი ჭირდება ეს დახმარება, მეც არ ვეთანხმები, იმიტომ რომ შობელი თვითონ არ არის, თვითონ ვერ საზღურავს რისკებს, თვლის რომ ფსიქოლოგი მიშვილს არ ჭირდებას, ამისო არაფერი არ ჭირს და ასე შემდეგ და აი ამ მხრივ ჩვენ ვაწყდებით პრობლემას, ის
ისინი არ გვაძლევენ საშუალებას, არც ჩვენ, არც ფსიქოლოგებს რომ იმუშაონ რეალურად ამ ბავშვებს ესაჭიროებათ. გარკვეული სტიგმების გამო ხდება ეს, მაგრამ გამოსავალი უნდა იპოვოთ. მე არაერთხელ აღმნიშვნელს რომ ალბათ ცოტა უნდა გავკაცდეთ ამ მშობლების მიმართ, რომ ბავშვებზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული. ჩვენ დავინტერესდით, რამდენად მიმართავენ თბილისის მაცხოვრებლები, მიუმართათ თუ არა მათ ოდესმე საერთოდ ფსიქოლოგისთვის, განსაკუთრებით ილანავამ გააკეთა ეს გამოკითხვა, თუ შეიძლება ვნახოთ, რას გპასუხობენ. როდესმე ქონიეთ თუ არა სურვილი მიგემართათ ფსიქოლოგისთვის? არა, რაღაც სერიოზული პრობლემა არ ქონია, რომ ეხა ფსიქოლოგის დახმარება დაგჭირებოდა. მიმართოთ ფსიქოლოგისთვის? არ დაგჭირებია ჯერჯერობით. არც ქონია სურვილი? არა. არა, არ მქონია. არა, ასეთი სურვილი არ ქონია ასეთი. სურვილი ქონდა, ალბათ სკოლის პერიოდში ჩვენ ყავდა ფსიქოლოგი, რომელიც რაღაც საკითხებზე გულაპარაკებდა, რაც ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო. არა, ქონია სურვილი. არა. არ მქონია ნამდვილად. მოძღვარს მიმართავ ხოლმე, როცა მჭირდება. კი, ერთადერთ ხომ მქონდა სურვილი უნივერსიტეტში ახალ ჩავარებული რომ მქონდა მაშინ. მაგრამ სამწუხაროდ ვერავინ ვერ ვნახე, ვერავინ ვერ მირჩია უკვე გამოცდილებით ფსიქოლოგი და მაგ ვერ მიმართე. რაიმე პრობლემა როცა გაქვს უზიარებ? ვაუც, ჩემ მეუღლეს უზიარებ, მეგობრებს უზიარებ, დედაჩემს უზიარებ, მამაჩემს. ხაი? არა, ვიცით. არა, ძმაკაცები, მეგობრები, ისწავლე. ვისაც საკითხი ეხება. კი, ეს ძალიან დიდი პრობლემაა. გუშინ ჩემ კოლეგებს. რა ვიცი, დაქალს ოჯახის წევრებს და მოძღვართან მიდივარ. შესაძლოა რაიმე პრობლემა გაქვს, ვის უზიარებ? მეგობრებს. რა თქმა უნდა, მეგობრებს უზიარებ ხოლმე. ახო, ნუ მშობლებსაც გააჩნია პრობლემას, თუ კი მშობლებს, ანუ უფრო მეტად შეუძლიათ იმ პრობლემის გადაწყვეტა და დახმარება, ანუ მშობლებს შეუბნები. გამოკითხვიდან ნახეთ, რომ როდესაც ადამიანებს პრობლემა აქვთ, ისინი ყოველთვის უზიარებენ მას მეგობრებს, მშობლებს ახსენეს, მაგრამ არა ფსიქოლოგებს. ხომ არ უნდა დავიწყოთ პრობლემის გადაჭრა უფროსებთან და მშობლების განათლებით? პრობლემას გადაჭრა, იცით რა არის, გაზიარება ახლობლებისთვის, თქვათ, რაღაცა პრობლემის, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცუდი არ არის, პირიქით, ძალიან კარგი დამცავი მექანიზმია, რაც გვაქვს ჩვენს სოციუმს. უბრალოდ ჩვენ იმაზე მეტს ვთხოვთ, თქვათ, გვერდზე მეგობარს, ან ისინი იღებენ საკუთარ თავზე ძალიან ბევრს, რაც არ იციან, რაშიც არ არიან, თქვათ, განათლება არ აქვს ამისო და იღებენ თავისთავად რჩევების სახით. და აი ეს ბადებს ხოლმე შემდეგ უკვე პრობლემას. ანუ იმისი თქმა, რომ რაღაცა მე არ ვიცი და აი ფსიქოლოგი თქვათ თუნდაც დაგეხმარება ამის მოგვარებაში, ანუ ამ პრობლემის მოგვარებაში. იმიტომ რომ თქვათ დაავადება არ არის ფსიქოლოგი პრობლემა. შეიძლება დაავადების გვეშინოდეს, მაგრამ თუ ძალიანავად არ გავხდებით, ანუ მაშინაც არ მივდივართ ექიმთან, ხო? ანუ რაღაც ძალიან ბოლო ის თუ გვაქვს იმ შემთხვევაში, ანუ ეს არის რაღაც ესეთი დამახასიათებელი ალბათ ეს მონია. ხო, შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ ესე ვხედავმე. და ის რომ ფსიქოლოგთან მისვა არის ის რომ თქვა ჩემ საკუთარ პრობლემაში გამარკოს და მომეხმარება. ის კი არ გადამიწყვეტავს რამეს, მე თვითონ უნდა გადავწყვეტო პრობლემა. პრობლემის გასაღები ჩემში დევს, არ დევს სხვაგან. უბრალოდ ეს ადამიანი კვალიფიციური ფსიქოლოგი მეხმარება იმაში, რომ მე ეს გადაწყვეტა მოვნახო და არ აქვს მნიშვნელობა ეს ექნება მშობელს თქვა ეს პრობლემა ექნება ბავშვ თუ რა ვიცი ახლა ნებისმიერ შეიძლება მე მქონდეს მეც მიდიოთ მანდა მედიის როლზე ინფორმირებულობაში არავინ არ დაობს ხო აი დღეს როგორ აშუქებს მედია სუიციდს ქართული მედია რა მაგალითს გვაძლევს ხო მედიაში ძალიან ხშირად ხდება ისე რომ სუიციდს აქვს ერთგვარი რაღაცა ისე სენსაციური გლამორული კულტური რაღაცა ან რომანტიული შეფერილობა. აი რისგან უნდა შეიკავოს თავი ჟურნალისტმა რა არ უნდა თქვას ესეთ სიუჟეტში? სუიციდის გაშუქებისას არ უნდა აღწეროთ თვითმკვლელობის მეთოდი. ამ თვითმკვლელობის მეთოდის აღწერა ეს არის ეგრეთ წოდებული აი გამშვები მექანიზმი რომელიც შემდეგ იწვევს სუიციდების ჯაჭვურ რეაქციას. და ასევე, როდესაც ვამზადებთ სტატიას ან სიუჟეტს თვითმკვლელობაზე, აუცილებლად უნდა მიუთითოთ ქონდეს ჩანართი, რომ არის გავაკეთოთ აქცენტი იმაზე, რომ როგორც სპეციალისტებმა აღნიშნეს, სუიციდის პრევენცია არის შესაძლებელი და იქვე მიუთითოთ ნიშნები, რომ ეს ვერბალური და ქცევითი ნიშნები, რომელთა ამოცნობა მიხედვითაც შეიძლება იმის ამოცნობა, რომ ამ ადამიანს დაგეგმილი აქვს თვითმკვლელობა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რამდენიმე წუთით დაგჭირდა, ძალიან მინდა რომ თითოეულმა თქვენგანმა ერთი წუთის განმავლობაში
თქვათ, შევაჯამოთ დისკუსია და გამოსავალი რომ დასახოთ, ანუ თქვენით დავიწყოთ თუ შეიძლება. მე როგორც ბავშვთა უფლებების დამცველი, აუცილებლად მიმართავ სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს მთავრობას, რომ თუ არ განვითარდება აი ეს სათემო სერვისები და ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისები, პირდაპირ სახეზე გვაქვს ბავშვთა უფლებების დარღვევა. ჩვენ ამას ნამდვილად არ დავტოვებთ ასე და შესაბამისად სასამართლოში წავალთ და ყველა ორგანოს მიმართავთ, რომ ეს უფლებების დარღვევა აღმოიფხვრას და სახელმწიფოს პირდაპირ პასუხისგებლობას რა თქმა უნდა მოვთხოვთ. მე დარწმუნებული ვარ, არსებობენ უამრავი გულისხმიერი სპეციალისტი და იგივე ეს გადაცემას დაეხმარება და ყველა შემთხვევაზე გააკეთებენ რეაგირებას, მაგრამ ჩვენ არ შევჩერდებით და სანამ სახელმწიფო არ შეასრულებს იმ გეგმას, რაც უწერია ფურცელზე ფსიქიკური ჯანმრთელობის გეგმა, ხო, მანამდე ჩვენ ჩავთვლით, რომ დიახ, სწორედ სახელმწიფოს უნდა გაეკეთებინა ამ სერვისების განვითარება და დაფარვა მთელ საქართველოში და სპეციალისტების გადამზადება, შესაბამისად რიცხვნობით მოწოდება და არ გააკეთა და ნამდვილად ამ საქმეს არ დავტოვებთ შესაბამისი სამართლებრივი მექანიზმების გამოყენების გარეშე. გმადლობთ. ქალბატონეთერ, თქვენ რა შეხედოთ გამოსავალს? მე ჩემი კუთხიდან და სახელმწიფოს ხრიდან პატარა პასუხსაც დავურნებ ანას, არ მიწყენს. სახელმწიფომ ძალიან ბევრი რაღაცა გააკეთა იმისთვის, რომ ზრუნველობა მოკლებული ბავშვებს შეექმნათ ის გარემო, სადაც შეიძლება მათი მაქსიმალურად რისკების შემცირება და მათზე ინდივიდუალურად ზრუნა. შეიძლება ყველაფერი ერთბაშ ძალიან დიდი საქმე გაკეთდა, 45 ინსტიტუცია იყო, სადაც აბსოლუტურად არ ექცეოდა ბავშვებს ყურადღება და დაინგრა ეს სისტემა ზოგადად, ეს ძალიან რთული იყო. რეფორმა გრძელდება, რა თქმა უნდა, ვეთანხმები. საჭირო ახალი სერვისები შექმნა, აუცილებელია სოციალური მუშაკების გაზრდა, მათი განათლება ძალიან მნიშვნელოვანია, ოჯახების ზოგადად საზოგადოების სახელმწიფო არასამთავრობო სექტორთან ერთად ჭიდრო კავშირში მაქსიმალურად ცდილობს და აკეთებს. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ვფიქრობ, რომ ესეთი გადაცემებიც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებამაც გაიგოს ყველაფერი რა ხდება, რა პრობლემებია, რა მიდგომებია. მედიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, როგორ უნდა გაშუქდეს ასეთ სექტორებს, ძალიან სენსიტიურ თემებს ეხებიან და ხშირად ეს მართლა ისეთ ხასიათს ატარებს, რომ ამიტომ და ბოლოს რაღაც თანამშრომლობა ყალიბდება, მივდივართ რაღაც დასკვნებამდე და ვფიქრობ, რომ ყველა ერთად საზოგადოების ჩართულობით ამ პრობლემას დიდი მადლობა. ქალბატონო ქეთევან, თქვენ რას ფიქრობთ? ორი საკითხია გადამწყვეტი. ჩემი ასეთ ერთი არის სტიგმის საკითხი, რომელიც ძალიან დიდია, კიდე ისეთ იმაზე დიდია, ვიდრე შეიძლება აქ დღეს წარმოდგენილი იყო. გაცილ ძალიან მნიშვნელოვანია სტიგმის საკითხი. სტიგმის საკითხი იწყება, ვთქვათ, ოჯახიდან და სამთავრობო და სახელმწიფო დონეზე მთავრდება. ანუ ყველა რგოლს გასდევს. ერთი არის, ვთქვათ, საზოგადოების განათლება და გაცნობიერება, რომ ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება ჰქონდეს ყველა ადამიანს, თითოეულ ჩვენთაგანს, ასაკის და მიუხედავად, მათ შორის ბავშვსაც და მოზარდსაც და რომ ამის გამოვლენა, აღმოჩენა და ამაზე ყურადღების მიქცევა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და მეორე სერვისების განვითარება და სერვისები აუცილებლად უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომი სერვისების ერთადერთი გზა სოფლიოში დასავლურ ქვეყნებში, ეს არის სათემო სერვისების განვითარება, რომ ხელმისაწვდომი იყოს, თქვა, ნებისმიერი სკოლისთვის, ნებისმიერი ოჯახისთვის, ნებისმიერი სოციალური ფენისთვის, ყველა ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი შესაბამისი სამსახური. ეს არის გადაწყვეტილი. თქვენ სულად ვეთანხმები, აქ ყველა გამოუსვლეს, უბრალოდ აღარ გავიმეორებ და ბავშვებთან დაკავშირებით ვიტყვი ორიო სიტყვას, ის რომ ძვირფასო მშობლებო და ძვირფასო პედაგოგებო, ხსნა ყოველთვის არის, პრობლემის გადაწყვეტა შესაძლებელია, ნუ შეგვეშინდება გზების მოძებნის და პირველი თვით შეფასებაზე, ნუ ვიმოქმედეთ ბოროტად, ან ნუ დავადანაშაულოთ, ნუ ჩვენ თავს, ნუ ჩვენ შვილებს განსაკუთრებით. შემდეგ ვასწავლოთ გზები ეფექტურად პრობლემების მოგვარების და ხარისხიანი ურთიერთობების, ანუ კომუნიკაციის პრობლემების გადაწყვე, ანუ ეფექტურად წარმართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა ძალადობრივ კომუნიკაციას. თუ ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, ისინი დაცულები იქნებიან, ჩვენც დაცულები ვიქნებით, აი ესე. ძალიან დიდი მადლობა. მე ფიქრობ, რომ ეს ინფორმაცია საინტერესო არა მხოლოდ ჩვეულებრივ მაყურებლებისთვის, არამედ ალბათ მთავრობის გარკვეული ორგანოებისთვისაც. დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. დიდი ინტერესით ველოდებით მაყურებლის გამოხმაურებას ჩვენს Facebook გვერდზე. სტუდიარე მომავალ კვირამდე გემშვიდობებათ. მე წარმატებულ და სასიამოვნო კვირას გისურვებთ. ნახვამდის.